25 წლის ირინა ყვახაძე უკვე სამი თვეა საკუთარ საკონსულტაციო კომპანიას უძღვება. მან 60000 ევროს კრედიტი აიღო და საკუთარ განათლებაში ჩადო. ფიქრობს, რომ უცხოური განათლების მიღების შემდეგ მისი ბიზნესის შემოსავლებიც გაიზრდება. საკუთარ განათლებაში 60000 ევროს დაბანდება დასავლური სტანდარტებითაც კი საკმაოდ ძვირი სიამოვნება. ავთვი რომ ეს ისეთი თანხაა, რომელსაც საქართველოს პირობებშიც ვერ ამოიღებ. თუ ხარ, ვთქვათ, მაღალი დონის კადრი, რომელსაც შესაბამისი ანაზღაურება აქვს, ან თუნდაც რომელიც ისე ავითარებს თავის ბიზნესს, რომ ამ ბიზნესს მოაქვს შესაბამისი მატერიალური სარგებელი. სესხირინამ სახალხო ბანკისა და საქართველოს მთავრობისგან იაფი კრედიტის პროგრამის ფარგლებში მიიღო. მან თანხა 10 წელიწადში უნდა დაფაროს. ირინა პარიზული ბიზნეს სკოლა HEC შეარჩია, რომელიც სოფლიოს წამყვანი ბიზნეს სკოლების 20-ში შედის და რომლის კურსდამთავრებულების საშუალო წლიური ანაზღაურება $112,000. თუმცა უნივერსიტეტის პრესტიჟზე მეტად ირინას სასწავლო პროგრამა მოხიბლა. ჯერ კარგად იცოდე რისთვის მიდიხარ, ანუ რისთვის გჭირდება და მე როგორ კარგად მოძებნა სკოლა, ანუ მე ვიცოდი რა თქვა საკონსულტაციო სფერო მაინტერესებდა. შეგონდეთ რომ შევარჩიე სხვადასხვა სკოლებს გადავხედე, ნახე რომ ამ სკოლაში ერთ-ერთი საკმაოდ ძლიერი მიმართულება არის კონსალტინგი. აქვს ძალიან ბევრი საინტერესო პრაქტიკული პროექტები ამ მიმართულებით, აქვს ძალიან ძლიერი საკონსულტაციო კლუბი. ამერიკის სამთავრობო პროგრამის წყალობით დასავლურ განათლებას იუტას უნივერსიტეტში უფასოდ მიიღებს ნანა აბურჯანიძე. თუმცა მასკის პროგრამის მთავარი შეზღუდვა ისაა, რომ სტუდენტი უნივერსიტეტის შერჩევაში არ მონაწილეობს და შესაბამისად არ იცის სასწავლო გეგმაც. მასკის პროგრამით ამერიკაში წასვლას ნანა ადრეც შეეცადა, თუმცა უშედეგოდ. ახლა ხვდები მაშინ რატო ვერ გავედი. ამას ხვდები, იმიტომ რომ არ მქონდა ადეკვატური გამოცდილება, არ მქონდა თქვა ის სამუშაო გამოცდილება აკუმულირებული, რომელიც თვლი რომ MBA-ისთვის საჭიროა. ბიზნეს ადმინისტრირებაში აქ არ არსებობს მაინც ისეთი სკოლა, როგორც ამერიკაში. შესაბამისად მიზანი მქონდა მიმეღო ის სრულფასოვანი MBA-ის განათლება. ну ами шансы принципში маскის გარდა მე სხვა არ მქონდა, ანუ თვით დაფინანსებით მე ამას ვერ შევძლებდი. მასკის პროგრამით მიიღო მაგისტრის ხარისხი გადაცემა პოსტკრიპტუმის ჟურნალისტმა ანა ასათიანმაც. დასავლური განათლების წყალობით საქართველოში დაბრუნებულ სამუშაოს მოძიება არ გასჭირვებია, თუმცა როგორც თავად მიიჩნევს, ქართულ გარემოში თავის დამკვიდრება ხელახლა მოუწია. ვიცოდი რომ დავბრუნდებოდი საქართველოში და შეიძლება რაღაცა უპირატესობა მქონოდა სხვა ადამიანებთან, ვისაც არ აქვს თქვა მასტერი მიღებული ამერიკაში, მაგრამ ყოველთვის ვითვალისწინებდი იმას, რომ ჩემი პროფესია არის ჟურნალისტიკა და ამ დროს შეიძლება როცა მე იქ 2 წელი ვსწავლობდი თეორიას და პრაქტიკას ასევე აქ საქართველოში ვიღაცა უკვე მუშაობდა ტელევიზიაში და პრინციპში თავი უკვე დამკვიდრებული ჰქონდა, ასე რომ მე მომიწია ჩამოსვლა და დაწყება ნულიდან, თუმცა თქვა ცოდნა არ არის ნული. მაღალი ფასის მიუხედავად დასავლური განათლება მომგებიანი ინვესტიციაა. ბრიტანული Financial Times-ის შეფასებით, სოფლიოს 20 საუკეთესო ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულების წლიური შემოსავალი ორმაგდება.